თბილისის მოყვარულ სტუდენტთა საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი ნიღაბი დღეს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში საპრემიერო სპექტაკლით გაიხსნა. რიგით მესამე ფესტივალი 9 დღეს გასტანს და მასში მონაწილეობა საქართველოსთან ერთად უკრაინა და თურქეთიც იღებს. ჟიური გამარჯვებულებს 10 ნომინაციაში გამოავლენს. ფესტივალი თბილისის მერის კულტურული ღონისძიებების მხარდაჭერით ხორციელდება. მისი საზეიმო დახურვა კი 10 დეკემბერს თბილისი გალერეაში შედგება. Უკვე მესამე წელია ეს ფესტივალი არსებობს და მეც მესამე წელია მონაწილეობას ვიღებ. ეს ფესტივალი ყოველთვის ძალიან კარგია, ყოველს ძალიან გვიხარია, გავიცანით ძალიან ბევრი ბავშვები სხვადასხვა პროფესიის. მაქვს პატივი, რომ მეორედ იყო ამ ჟიურის წევრი, საპატიო ჟიურის წევრი, იმიტომ რომ ძალიან დასაფასებელი ადამიანები არიან სხვები და ძალიან მიხარია, რომ მათთან ერთად შევაფასებ ფესტივალის მონაწილეებს. დარწმუნებული ვარ, წლევანდელი ფესტივალი უფრო მასშტაბური იქნება, თან საერთაშორისო უცხო ქვეყნიდანაც ჩამოდიან და ჩვენ ვცდებით, რომ კორექტულები ვიყოთ, მაქსიმალურად დავაკვირდეთ და ბუნებრივია, ობიექტურად და სამართლიანად გამოვლინოთ ნომინაციები.